ბატონ დრეგუში თქვენ საგანგებო განცხადება გააკეთეთ კონფლიქტურ ზონებში დამინულ ტერიტორიებთან დაკავშირებით ხო თუ არ? არა, დამინული არ არის, ეს არის ახალი მავთულ ხართები, რაც ცივილება იქ დასახლებულ პუნქტებში. ეს რასთან დაკავშირებით თუ გაირკვა რასთან დაკავშირებით გაკეთდა ეს მავთულ ხართები, რას ემსახურება ესეთი ნაბიჯის გადადგმა იმ ფონზე, როცა ხელისუფლებიდან მუდმივად გვესმის, რომ მიდის ურთიერთობების დათბობა და ორმხრივი ურთიერთობების აღდგენა. როგორ არის, აქ ეს პირობითი საზღვარი, ბუნებრივი არსებობს. ანუ იქ არის რაღაც ტერიტორია, რომლის იქითაც ჩვენო მოსახლეობამ არ უნდა გადავიდეს და რომლის იქითაც არ ერჩიან, ასე თქვა, ჩვენებს. ახლა დაიწყო, ეხლა არ დაწყებულა ეს უკვე მთელი თითქმის 1 წელი არის, მე მგონი მიმდინარეობს, მაგრამ ეს არ არის ესეთი მუდმივი პროცესის რაღაცა პერიოდი კეთდება, მერე ჩერდება, მერე ისე რაღაც მონაკვეთი გაკეთდება და ასე შემდეგ. ბოლოს იყო წყვეტა რამდენიმე თვიანი. და ეხლა 2 კვირა არის ახალი ხლართები გაკეთებული, რაც ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ ეს ცუდი არ არის იმ თვალსაზრისით, რომ როდესაც არსებობს მკვეთრი საზღვარი, იქ დარღვევა აღარ მოხდება და დაუშვათ უსაფრთხოება იქნება მეტად დაცული, ხო? გარკვეული თვალსაზრისით ეს არის მართალი. თუმცა თქვენ უნდა ნახოთ როგორ კეთდება ეს ხლართები. ეს არის გატარებული პირდაპირ ნაკვეთებზე, არის კვეთს პირდაპირ ეზოებს, კვეთს ნაკვეთებს შუაზე. არის ასეთი ფაქტები. გუშინ მე რატომაც გავაკეთე ეს განცხადება? არა იმიტომ. კი, მე გუშინ წინაც ვიყავი, ერთ სოფელში ავედი, მეტი ვერ მოვასწარე გუშინ წინ, გუშინ შემოვიარე რამდენიმე კიდე, რომ ჩემი თვალით მენახე, ხა მე გავიგე ეს ინფორმაცია საკმაოდ დაგვიანებით, იმიტომ რომ ხა მედიაში ეს არ მინახავს და არც ხელისუფლების წარმომადგენლებისაგან არ მინახავს, რომ გაევრცელებინოთ ეს ინფორმაცია, რომ ბოლო 2 კვირა იქ ახალი ხლართები კეთდება. საქმე სამინისტროს კომპეტენციაა. არა, ისინი არიან ინფორმირებულები, ბუნებრივია და ჩართულები არიან ამ პროცესში. ჩართულები რა კუთხით? იქ რაღაცა თახდება, მაგალითად წინა სამხრივ შეხვედრაზე რამდენადაც მე ვიცი, ეს საკითხი დააყენეს კიდევაც ქართულმა მხარემ დააყენა, თუმცა რუსები არ თახდებიან, რომ რაზე არის ლაპარაკი? ცინიკურია ძალიან რა სიტუაცია. წარმოიდგინეთ, რომ 10 მეტრი რო გადაწიონ ეს ხლართი კონკრეტულ მოსახლეს, რომელიღაც კონკრეტულ შემთხვევაში პრობლემა არ შეექმნება. ხო? რო გადაწიონ დაუშვათ სადღაც არის 30 მეტრზე ლაპარაკი, სადაც სოფელია მოჭრილი და რამდენიმე სახლი არის დარჩენილი ზემოთ, ხო? იქაც პრობლემა მოგვარდება. ამას არ აკეთებენ, ამას უნდა მუშაობა. ეხლა წინა ხელისუფლების დროს ეს პროცესი როგორც გითხარი დაწყებული იყო, მაგრამ იქ არის წარმატების ისტორიები გვაქვს, მაგალითად ზარდიანტკარი არის ამისი მაგალითი. სადაც ასევე პრობლემა იყო, მთელი ეს ერთი ნაწილი სოფლისა იყო პრაქტიკულად მოწყვეტილი, იქ ხალხი ვერ ადიოდა, იმიტომ რუსების პოსტი იდგა. იქ არანაირი ძალისმიერი სცენარი არ განვითარებულა, იყო მოლაპარაკეები, იყო ძალიან კომპეტენტური ხალხი ჩართული, რომელსაც აქვს სრულყოფილად ინფორმაცია, აქვს ძლიერი ლოგიკა, შეუძლია ურთიერთობა, დიდი ხანია რეგიონში მუშაობს. აი ესეთი ხალხი იყო ჩართული და ეს პრობლემა მოგვარდა იმ კონკრეტულ შემთხვევაში. ახალ ხელისუფლებამ ეს ადამიანი სამწუხაროდ გაუშვა სამსახურიდან. რატო გაუშვა? სამხარო პოლიციის ყოფილი უფროსი იქ, რომელიც მართლა ძალიან კომპეტენტური ადამიანია, მას იცნობენ ევროკავშირის დამკვირვებლები, იცნობენ ოსები, იცნობენ რუსები, ბუნებრივია ჩვენ ვიცნობთ, ანუ იცნობენ როგორ ადამიანს, რომელიც წლების განმავლობაში იქ დაკავებული იყო ამ საქმიანობით და მხოლოდ და მხოლოდ კონსტრუქციულად იყო ჩართული ყველა პროცესში და მე გეუბნებით იყო იქ მაგალითად ეს წარმატების ისტორია, რომელიც არის არც თუ ისე შორი, ანუ ადრინდელი, ეს არის დაახლოებით სექტემბრის თვე და ამ წარმატების მაგალითმა შექმნა მოლოდინი ბევრ სხვა სოფელში, რომ იგივე გაკეთდებოდა. მე რატო გავაკეთე გუშინ ეს განცხადება? უბრალოდ მინდა რომ დამესვა ეს კითხვა. ის კი არა რას აკეთებს დღევანდელი ხელისუფლება, იმიტომ რომ ამაზე შეიძლება ბევრი ვიდეოთ კი და ვიმჟელოთ და ბევრი მაგალითია, ბევრი თემა რაზეც შეიძლება ვიდეო და ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ არის ერთის მხრივ წარუმატებელი ცდელობა მოლაპარაკებისა ჩვენი ხელისუფლების მხრიდან, მეორეს მხრივ არის ამ ფაქტების მიჩქმალვა და რაღაცნაირად საზოგადოებისთვის ასე ვთქვათ, მოდი ყოველ შემთხვევაში დამალვას არ დავარქვევ, იმიტომ რომ ხელი არ დაუფარებიათ დაუშვათ ინფორმაციაზე, მაგრამ თვითონ რომ არაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ საზოგადოებას ეს ცოდნოდა დროულად, მეორეს მხრივ ეს ფაქტია. მაგრამ მე მინდა ძირითადი ყურადღება შევაჩერო რუსეთის ქცევაზე ამ შემთხვევაში. აი წარმოიდგინეთ, სახელმწიფო, სერიოზული სახელმწიფო, დიდი სახელმწიფო, რომელსაც უნდა რომ
მისი იმიჯიც იყოს შესაბამისი და სერიოზული და მართლაც ფიქრობს, რომ რაღაც რეგიონში, კონკრეტულად ახლა საქართველოს გულისხმობ ცხადია, სიტუაციის დარეგულირება არის მის ინტერესებში. და ასე მოიქცევა თუ არა ეს სახელმწიფო ამ შემთხვევაში. რატომ იყო აუცილებელი ნაჩქარევად ესე უცებ გაეკეთებინათ და რატომ ასე არა ადამიანურად? ეხლა რუსი როგორ უნდა მოიქცეს იმისთვის, რომ მას იმიჯი ქონდეს ნორმალური, ეს არ არის ძნელი გამოსაცნობი. მაგრამ პრობლემა ისაა, რომ ისინი არ იქცევიან ასე. ისინი არ იქცევდნენ ასე, არ იქცევიან ასე და ჯერჯერობით ვერ ხედავთ ნიშნებს, რომელიც გვაფიქრებინებს, რომ მოიქცევიან ასე. და აი ამ ფონზე, როდესაც ჩვენ ბოდიშების რეჟიმში ვდგებით ვიღაც რევიზორების მიმართ, როდესაც ვუცეკვავთ იქ და რაღაც ერთ ამბავში ვართ, ხო? და კიდე მე ყვავილებით ხვდებით ადამიანებს, რომელმაც ჩემი აზრით ეროვნული ღირსება ძალიან თავისებურად ესმით ყოველ შემთხვევაში, ჩემს ეს არის გაუგებარი. და მე ვსვავ კითხვას, რატომ გვეუბნება ხელისუფლება, რომ აქვს იმედი, რომ რუსეთთან რაიმე დარეგულირდება? თუ ხედავთ, რომ იმ დღეებში, როდესაც ჩვენ ვცეკვავთ და ვღერით, იმ დღეებში, როდესაც ჩვენ ბოდიშებს ვხვდით ბუკვალურად, იმ დღეებში ხდება ეს ამბები. ნუ თუ ამ ორ მოვლენას შორის კავშირის დანახვა ძალიან რთულია ადამიანის, რომელსაც ელემენტარული ღირსება აქვს ან სახელმწიფოს და ერის რამე ღირსებაზე ფიქრობს. მე ვფიქრობ, არ უნდა იყოს ეს რთული. აი დაფიქრით რა ყველანი. დააყენეთ თქვენი თავი ცოტა ხანი რუსეთის ადგილას და იფიქრეთ, რომ თქვენი ინტერესი არის საქართველოსთან ურთიერთობის მოგვარება. არ შეიკავდით თავს ასეთ ქმედებებისგან. ან თუ მაინც და მაინც უსაფრთხოების კეთდება ეს. ხო შეიძლება რომ არა ადამიანურად არ გააკეთდეს ეს, რაღაც ველური ფორმებით არ გააკეთდეს და იქ ხალხი რო ცხოვრობს, ამის გააზრება მოხდეს, ადამიანები არიან ისინი და ცხოვრების ელემენტარული პირობები ჭირდებათ. მე ადამიანი ვნახე მაგალითად, არა ერთი, მაგრამ კონკრეტულ მაგალითს გიყვებით, რომელიც სახლიდან რომ გამოდის, აი ეზოს, თავის ეზოს გაივლის და კარიბჭესთან აქვს ბავთუხლართ. ეზოში, იმაში სოფელში რომ გადავიდეს, უნდა გადაიპაროს ამ ხლარწზე და ღამე ელოდება მეუღლის გზარს, რომ უთხრას მან, რომ ეხლა აქ არავინ არ მოძრაობს, რუსები არ არიან და შეგიძლია უკან შემოხვიდე სახში, რომ ცოლშვილთან დაიძინო. ბებია, რომელიც მთელი სოფლის შემოვლით ატარებს ბავშვებს სკოლაში, იმიტომ რომ გზა გადაუჭრეს. აი ხო მე გზა მიუყვება, ხო? ეს ხლარტი მიუყვება გზის ეს ნაპირას. მე ერთგან ესე ჭრის გზას და მიუყვება ასე. ხო, ნუ სრულიად, აი ძალიან ველურული დამოკიდებულება ამ ყველაფრის მიმართ. იქ ვიდრე ხალხი არ ცხოვრობს. იქ უბრალოდ რაღაც მიწაა, ისინი უყურებენ ამ სიმაღლეებს, გუშინ მაგალითად დვანში ვიყავი, მე დვანის ზემოთ არის კიდე ერთი სოფელი. ის როგორ არის, იცით, აი ეს არის, ნუ ნამდვილი ალყა. გარშემო არის ეს ისინი, რა ქვია, სიმაღლეები, ეს ქვაბში, ასე ვთქვათ, ქვაბულში არის ეს სოფელი ჩადგმული და პირდაპირ ხედავ ეს იარაღიანი ხალხი ზემოთ როგორ მოძრაობს და დღემდე როგორც მითხრეს, აი ბოლო რაღაცა პერიოდი არ მაქვს, მაგრამ ეს არა ძალიან დიდი ხნის ამბავი, როცა იქ რაღაც ცხოველებიც მოხდა მაგალითად. ხო, ვიღაც დათვრა, ანუ უმიზეზოდ. არანაირი რეალური მიზეზი როცა არ არსებობდა. და არ შეიძლება რომ ამაზე ჩვენ თვალი დავხუჭოთ. არ შეიძლება რომ ეს დავმალოთ და ვთქვათ, რომ იცით, ყველაფერი კარგად მიდის. ჩვენ რუსეთთან მოვახერხებთ მოლაპარაკებას და რის შესახებ მოლაპარაკებას. ესე იგი ეს პრობლემა უნდა დაკონსერვდეს და კიდევ უნდა დამძიმდეს, გართულდეს. და ჩვენ მოვილაპარაკოთ იმაზე, რომ გქონდეს ცეკავთამაშის უფლება მოსკოვში. ეს არის თემა. ეს არის ერი და ეს არის სახელმწიფოს აღშენებლობა, მე არ გონია ასე. მე კიდევ ერთხელ გეუბნებით, ვიცი რომ პოლიცია მუშაობს. ადგილზე რომ მუშაობენ, ამას გადმოცემა არ უნდა, მე გუშინ ავედი იქ და ვნახე ძალიან მაგარი ბიჭები მართლა, რომლებიც ღედაღამეთ თავის საქმეს ადგილზე აკეთებენ, მაგრამ მე ვიცი რომ აქაც ამ სამხედრო კომისიის ფორმატში ხალხი მუშაობს, საკითხებს აყენებენ, რომ მე არ მაქვს ვიღაც პროფესიონალიზმის მიმართ შეკითხვები ამ შემთხვევაში. მაგრამ აქ არის პოლიტიკური პრობლემა. როდესაც ეს ხდება და ამის პარალელურად ჩვენ მეუბნები რომ რაღაც ალაგებ. აი ეს არის პრობლემა.
თქვენ როგორ მიგაჩნიათ ამის პრობლემის მოხსნის საკითხი, რა უნდა გაკეთდეს? ისევ დადგეს ამ რაღაც მოლაპარაკებების მაგიდასთან იქნეს განხილული თუ არსებობს კიდევ? აუცილებლად. არა, ეს არის მოლაპარაკების თემა, იცით? უნდა გაიგოს ყველამ, რომ თუ არ გაქვს პრინციპული პოზიცია და თუ ეუბნები, რომ კარგი, შენ შეიძლება ამაზე არ დამეთანხმო და გააგრძელო შენი არადამიანური ქცევა, მაგრამ მე მაინც ვიცეკვებ, მე მაინც ვიმღერებ, მე მაინც შემოვიტან ჩემ პროდუქცია შენ ბაზარზე, მე მაინც თემ სოფლიოს ვეტყვი, რომ მე შენთან პრობლემა არ მაქვს, მაშინ რატო დაგითმობს? რატომ დაგითმობს? ჩვენ უნდა ესე იგი ვიყოთ იმის იმედად, რომ შეიძლება ოდესღაც რუსი გაიღვიძოს პუტინმა კარხასიაძე თქვას, რომ დედა როგორ ვაწავებ ეხლა ქართველებს და დაუცაცხანოს თავისებ, რომ ეხლავე გაასწორეთ იქ ყველაფერი და რაღაც ხო. იქ გაცილებით ძიმე პრობლემები არსებობს, რომელსაც ახლა მე არ ვითხოვრო დღესვე მოგვარდეს, იმიტომ რომ ხა ესე იგი შეუძლებელი რაღაცებს არ ვითხოვ. იქ არის სოფლები 100 ჰექტარი აქვს მოჭრილი მაგალითად. დღეს ისინი იმას არ დათმობენ, იმიტომ რომ სტრატეგიული სიმაღლეებია და ამას სხვა ტიპის მოლაპარაკებები ჭირდება, მაგრამ როდესაც ეს ხდება საყოფაცხოვრებო დონეზე, კონკრეტული ადამიანის ელემენტარული საცხოვრებელი პირობები როცა დგას დევს ასწორზე, ხო? იქ თუ მეორე მხარეს არ გიზის არა ადამიანი და მართლა თუ დემონსტრაციულად არ უნდა მას გაჩვენოს, რომ ძალა მისია და რასაც უნდა იმას გააკეთებს, თუ ელემენტარულ კომუნიკაციაზე მოდის, ამაზე უარ როგორ უნდა თქვას. ეს როგორ იყო? აი, მოსახლებამ გაიღვიძა და უკვე თავის იმაში უკვე ხლართი დაინახეს. მაგალითად, აი გუშინ ტელევიზიამ ყველაფერი არ აჩვენა, ჩვენ გაცილებით მეტი ჩანაწერი გვაქვს, ამასაც რაღაც კონვერტირება ჭირდება და აუცილებლად აუცილებლად საერთაშორისო ორგანიზაციებს გაუგზავნოთ ეს? კი, რასულ მე როცა ხა მედიაში ეს ღია დაიდება, ამის ნახვა ყველა შეუძლია. მე არ ვიცი კონკრეტულად რა ტიპის რეაგირებას ითხოვდნენ ამ შემთხვევაში თუ დამეზუსტებთ რამე ვარაუდს გეტყვით, მაგრამ კი ბატონო, გასაგებია, მე არ მინდა რომ ვიყო უსამართლო. მე არ ვიძახი იმას, რომ ეს არის ასე თითის გატკაცუნებით მოსაგვარებელი პრობლემა. მე ვიძახი, რომ ეს არის რთული პრობლემა, რთული რეალობა, ამას ჭირდება მოლაპარაკებები, ჩვენ გვაქვს წარმატების მაგალითი წინა ხელისუფლების დროს ზარდიან კარში და იცით თქვენ ალბათ ეს ისტორია, იმიტომ რეგიონიდან ხართ. მაგრამ ამას ჭირდება ასევე გაგრძელება. მე მაგალითად არ მგონია ვინმე ამიხსნას, რატომ გაუშვეს სახლში აი ეს ადამიანი, რომელმაც წარმატებას მიაღწია მოლაპარაკებების დროს, მაშინ. რატომ? ადამიანი როცა 7 წელი მუშაობს ამ თემაზე. სხვადასხვა კონფლიქტი მანამდეც ქონდა და იცით თქვენ, ხო და არის გარკვეული ყველა დეტალში. როცა მას ყველა იცნობს და ნდობით უყურებს ყველა მხარე. შეიძლება ის გაუშვა სახლში და მოიყვანო ვიღაც, ვინც დღეს უნდა დაიწყოს შესწავლა, ბატონო. არ ვიცი, მე ერთხელ კი ვნახე ეს კაცი შემთხვევით შევხვდი რაღაცას დაველაპარაკე და ძალიან თავშეკავებული ადამიანი არ ამბობს არაფერს, იძახის რომ არა უშავს ვიქნები სახლში. ეს არის სრულის პასუხი. მაგრამ ფაქტია რომ გაუშვეს სახლში. არც იმას ცდილობს რომ დაუშვათ რაღაც პოლიტიკური აქტივობა დაიწყოს ან რაღაც, არა, ძალიან მშვიდად არის სახლში. არის რაღაც არგუმენტები, რომელიც მე სხვებისგან ვიცი, მაგრამ ეხლა ჩემგან არეგების ამის დასახელება. მაგრამ მე დავანებოთ თავი ამ კონკრეტულ შემთხვევას. ეხლა მე უკანონო განთავისუფლებებზე და მსგავს შემთხვევებს საკმარისად ვლაპარაკობ იმისაც, რომ სურათი იყოს რეგიონის შესახებ. მაგრამ მე სხვანაირად ვაყერებ ამ საკითხს, რატო შეიძლება რომ ასეთი ადამიანი გაუშვეს სახლში. არ გამოიყენო ძალიან მაღალი კლასის პროფესიონალი და შედეგად მიიღო ის რაც იღებ. თან ეს დამიმალო ან არ მითხრა, მოდი როგორც მცირე ესე თქვა. და ამის მაგივრად მითხრა, რომ ყველაფერი კარგად მიდის, ჩვენ ესე იგი გამალებული ტემპებით უახლოვდებით რუსეთს და ესე იგი ყველაფერი არის ისე როგორც უნდა იყოს, ან დიდი იმედები გვაქვს. მე არჩევნების წინასახე ბატონი ბიძინა ინვარიშვილი ამბობდა, რომ მას ჰქონდა ნიშნები, რომ რუსეთთან ურთიერთობა დარეგულირდებოდა. ძალიან მაინტერესებს რა ნიშნებზე იყო ლაპარაკი. რა ნიშნები იყო ასეთი, არ უნდა ვიცოდეთ ჩვენ. ჩვენ ხონდა შეგვეძლოს გამსაჯოთ, რამდენად რაციონალურია, რომ ამ ნიშნებს დააყრდნოს შემდეგ რაღაც იბედები. და ფაქტია, რომ ამ
ადამიანის და მისი გუნდის პოლიტიკური აქტივობის შედეგად ლამის მთელი ერი აღიჭურვა ამ იმედებით, რომ მართლაც რაღაცა გარღვევა შეიძლებოდა რუსეთთან მომხდარიყო. ძალიან გვაინტერესებს რა ნიშნები იყო ეს. ეს არის სამწუხარო რეალობა, უბრალოდ რაც მე ჩემი თვალით ვნახე, გუშინ წინა გუშინ და გაგაგებინეთ უბრალოდ რაც ხდება და რამდენიმე კითხვა დავსვი. ეს არის სულ. მე გითხარებ დაფარვას მე არ ვართმევ, ამას მე მედიის მიმართ მექნება ასევე პრეტენზია, რომ ორი კვირა იქ რა პროცესი მიმდინარეობს ის უამრავმა ადამიანმა. ხო, თუ ჩემ ყურამდე შეიძლება ეს მოვიდეს, ხო შეიძლება ჟურნალისტებს გაიგოს. მე გუშინ წინ რო ავედი და გუშინაც რო ავედი, არანარი ხელი შეშლა მე იქ არ ქონია ნამდვილად, მივედი და ყველაფერი ვნახე ისე რომ პოლიცია საჭირო იყო უკანაც გამყვადა ასე შემდეგ, ანუ მე არ ვიძახი რომ ვიღაცამ რაღაცას ხელი შეუშალა. მე ვიძახი რატომ ხდება ისე რომ ერთის ხრი გვაქვს რეალობა და ამას უყურებს ხელისუფლება და გვეუბნება რომ ყველაფერი მიდის კარგად. სად არის აქ ლოგიკა, მაინტერესებს, ეს არ არის მნიშვნელოვანი. არ არის მნიშვნელოვანი, ვერ უნდა ვხედავდეთ თამაში თვითონ რუსეთის პოზიციას. რას ცდილობს თვითონ რუსეთი? რას გვაჩვენებს? ეს არ არის რაღაცა გუშინდელი სახელმწიფო, რომ გამოცდილება არ ქონდა, დიპლომატია არ იცოდნენ, ქცევა არ იცოდნენ, როგორ არის საჭირო თუ მათ უნდათ. სხვა რამე მკითხეთ რამე, ხაბუძანი. რა ევრაზია? ევრაზიის კავშირმა? ევრაზიულ კავშირში ალბათ. ნუ ეს არ ვიცი, მე მგონი ეს არის ბატონი ცუდი სიზმარი, არ გონი ამაზე ხლა, ვიმსჯელო მაინც სერიოზულად. ეს არ არის რა, ხა ადამიანი, ეს არ არის განცხადება, რომელიც რამენაირად მაინც შეიძლება მიემართებოდეს ეროვნულ ინტერესებს. მე არ მინდა ამაზე ვიმსჯელო საერთოდ. ეს არის აბსურდი. მან იცის თქვა, როგორც მე გადმომცეს, რომ უნდა დავეხმარო თურმე რუსეთს, რომ კავკასიაზე აღადგინოს სრული კონტროლი, ხო? მე არ მისმენია, მაგრამ მომშვენიერია. ფაქტები, რომელიც ესე თქვა, თქვენ მოიყვანეთ მაგალითად ის რაც ხდება რეგიონში დააწუხებს მოსახლეობას, ცოტავით ჩვენს აყენებს იმ მოსაზრებას, რომ რუსეთთან შეიძლება კარგი ურთიერთობები აღდგეს და ამის მომხრე არის თავად რუსეთიც. ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს შეიძლება რაც მითად იქცეს, ესე თქვა, თუნდაც ახლო პოლიტიკაში? მე ვფიქრობ, რომ ეს მითი ჩვენ უკვე სახეზე გვაქვს. მე სწორედ იმას ვკითხულობ, რამდენად მართლაც მითია ეს. თუ რამე უდგას კიდე უკან, იმიტომ ვკითხულობ, რა ნიშნები ქონდა ბატონ პრემიერს, როცა ამბობდა, რომ მას აქვს ნიშნები რუსეთთან დარეგულირდება სიტუაცია. რა ნიშნები იყოს, ეს კითხვა არავის დაუსვავს. ხო, ხონდა გვაინტერესებდეს, ხო არ შეიძლება, რომ კი ბატონო, შეიძლება მე კითხვა არ მომისმენია უბრალოდ, მაგრამ მე არ მომისმენია. ეს ნიშნები ძალიან საინტერესოა. ეს ხო არ არის ისე, რომ ცაში დავინახე რაღაც ესეთი ეს რა ქვია, ნიშანი და ამას ვერ წუნო, ხო, ამას ხო რაღაც ლოგიკა უნდა ქონდეს, არა? ამიტომ გვაინტერესებს რა ნიშნებზე არის ლაპარაკი. და სად გადის ეს რუსეთთან ურთიერთობის დარეგულირების ზღვარი? სად გადის? მე უკვე დავინახე, რომ ღირსებაზეც არ გადის. რომელ გაგებაზე? რომ გაგებით მოვეკიდოთ? ხო, არ ვიცი, მაგას ვერ გეტყვით ნამდვილად. ეგეც არ ვიცი, რას უნდა მოვეკიდო გაგებით, რას გვიპირებს, საით მიდის და საით მიყავს ხელისუფლებას სიტუაცია, ეგეც არ ვიცით. ეს არ არის გაცხადებული. მხოლოდ ღვინის შეტანაზე გავჩერდებით? კი ბატონო, უნდა ვიცოდეთ და მაშინ ამაზე ვიმსჯელოთ. თუ კიდე რამ არის, რამე სხვა არის, იმიტომ რომ მათი პოლიტიკური გუნდის წევრები ამბობენ, რომ ჩვენ გავხდებით დსთ-ს თუ არა, ევრაზიული კავშირის წევრები მაინც, ხო? შემდეგ კომენტარები და არც უარყოფა იქიდან არ მოყვება ხოლმე და ჩვენ რა უნდა გავიგოთ ამ სიტუაციაში? რასაც ვხედავთ, არის აი ეს, რომ ერთის მხრივ ცეკვავთ და მეორეს მხრივ ჩვენსავე მოსახლეობას რითი არის ჭკუასელი და მისი ანსამბლი ჩემთვის მაგალითად ან თქვენთვის უკეთესი, ვიდრე ის ადამიანი, ვინც ცხოვრობს იქ. როგორ შეიძლება ჩვენ დაუშვათ, რომ ამის ხარჯზე და ამის უბედურების ხარჯზე ვიღაცა უნდა გამდიდრდეს და გაიხაროს და იქ ხალხის ტაში შეხვდეს და ამითი იყოს ბედნიერი და თავი მოიტყუოს. მე სხვათა შორის მინდა ახლა ვთქვა, რომ არნარი ეს მძიმე ბრალდება ამ შემთხვევაში ამ ასამბლეის მიმართ არ მაქვს, იმიტომ რომ ჩვენი ყველას პასუხისმგებლობა არის, რომ უნდა იყოს ეს კონსენსუსი საზოგადოებაში, რომ არ შეიძლება ასეთი რაღაცა. როცა არის ამხელა პოლარიზაცია და
პირდაპირ პოლიტიკურ დაპირისპირება დაგიქმება ის, როცა ადამიანი ამბობს, რომ ეს არის უღირსებობა. ხო, მე ნუ ძნელია, როცა რომ მაგალითად ჯემალ ჭკუასელს, რომელიც არაფერი არ ესმის ხა პოლიტიკაში ცხადია, მას მოკითხო რამე. მაგრამ უნდა ეს იყოს აქტიური თემა, უნდა საზოგადოებაში არსებობდეს ამას თანხმობა და ქართველია ეს ხალხი კაცო და იმათ არ ზულთ ქვეყანა. უბრალოდ ისინი ვერ ხვდებიან როგორ უნდა მოიქცნენ, იმიტომ რომ როცა ისინი გაიზარდნენ, ეს თემები არ არსებობდა ქვეყანაში. ეს ტრადიცია არ იყო. და არავინ არ ითხოვდა, რომ აი ღირსება უნდა შეინარჩუნო. მაგრამ ვისაც ესმის, ხო შეიძლება ესეც პოლიტიკურ თემად გავხადოთ. შეიძლება დღეს რომ კრემლში წახვიდე და იცეკო და იურა რომ კაცო. სხვა თემა არ გვაქვს? თუ ეს ის არა, ერთი ბოთლი კონიაკის ტოლფასია და გონია რომ ესე ჩაუტანთ იქ ერთ ყუთ ცეკვას და ამის საფასურად რა? ესე ხო არ არის რა? სირცხვილია. ჩვენ თუ გვინდა რომ თუნდაც რუსეთთან მოვაგვაროთ ურთიერთობები. ჩვენ თუ გვინდა რომ თუნდაც რუსეთმა ოდესმე შემოგხედოს როგორც დამოუკიდებელ ქვეყანას. ასე არ უნდა ვიქცეოდეთ. მე რო ვიყო რუსეთის ადგილას, ვიფიქრებდი რომ აქ არის სრული სიცარიელი, ეს ქვეყანა არ არის. და რა წაიღეს ტვინი მართლა რა ვიტყოდი რა. ეს რა ქვეყანა? ღირსება ამათ არა აქვთ? ვერაფერზე ვერ შეთანხმებულან, იმასაც კი ვერ ხვდებიან რომ როცა ასეთი სიტუაცია ელემენტარულად სახე როგორ და შეინარჩუნონ. და მე მოდი და მე პუტინს ვთხოვე რომ მოგექცე ღირსებით. რანაირად? არ შეიძლება ეს. არავის შემთხვევაში არ შეიძლება, ეს არის დასაგმობი საზოგადოების მხრიდან, ოღონდ კიდევ ერთხელ არ უნდა დავგმოთ ჩვენ ამ შემთხვევაში უნდა ჯერ კიდევ გვაქვს სივრცე რომ არ გამოვეკიდოთ ცალკეულ ადამიანებს და ახლა ისინი არ დემონიზაცია არ გავაკეთოთ დაუშვათ რომელიღაცა ხატრული ასაბლისა, რომელიც ძალიან კარგი ასაბლია თავისთავად. დავარქვათ ამას უნდა შეცდომა. არ უნდა დაუშვათ ასეთი რაღაცა და ამისათვის არის საჭირო საზოგადოებრივი კონსენსუსი. და დღევანდელი შეხვედრაც კონსენსუსზეა, ოღონდ ბევრი თემა იქნება იქ და მიხარია რომ თქვენც მოდიხართ. სხვადასხვა დასწრება თავისუფალია, ვისაც უნდა მოვიდეს. ხომ ფიქრობთ რომ საქართველოს ახალი პოლიტიკა ისე თავდახრით მეთოდს იყენებს რუსეთთან ამ შემთხვევაში? არა, მე ამას ჩემი ფიქრი არ უნდა. ფაქტია რომ ბოდიშებით ვართ. რევიზორებს უხდით ბოდიში ხა. არ შეიძლება ასე. არავითარ შენ შეიძლება არ ეთანხმებოდე იმას, რაც თქვა პრეზიდენტმა. შეიძლება არ ეთანხმებოდე, ყველას უფლებაა. მაგრამ პრეზიდენტმა თქვა და შენ ამას უპასუხო ბოდიშით ვიღაცა რევიზორისადმი. არც ეს არის ღირსება. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ასეთ მოქცევა. არ შემიძლია გითხოთ აგრარულ უნივერსიტეტთან დაკავშირებით თუ შეიძლება თქვენი კომენტარი ამაზე რა მე რა ვთქვა ახლა წლებია მესმის რომ ბატონი კახა განათლების სფეროში დებს დიდ ინვესტიციებს ფაქტია რომ შექმნა ერთი ძალიან კარგი უნივერსიტეტი ხელი მოკიდა ჩვენი ქვეყნისთვის უაღრესად მნიშვნელოვან სფეროში უმაღლესი სასწავლებლის შექმნას ეს მე ხوار რომ ამას ყველამ ვიცდეს რომ ეს ასე არის სტუდენტები ბედნიერები არიან განსხვავებით სხვა უნივერსიტეტებიდან. პროფესორ მასწავლებლები, რომლებიც იქ მუშაობენ, ასევე ბედნიერები არიან. და ერთი-ორი ადამიანი, რომელიც იქიდან გამოუშვეს და რომელიც ახლა მე კონკრეტულად არ მაქვს რაიმე წარმოდგენა რა კვალიფიკაციის არიან ისინი. მაგრამ ვიღაცამ თავის დროზე იმსჯელა, მათ ვერ გაიარეს როგორც მე ვიცი რაღაც კონკურსი, თუ გასაუბრება და ხელმძღვანელობა უნივერსიტეტს გააწყდა რომ ისინი დარჩენილიყო ასე ვთქვათ, ნუ მოეძებნა სხვა სამსახური, ხო? ეს თუ პოლიტიკური დევნა არ არის. ეხლა თქვენ იცით, მე ორ უმაღლეს სასწავლებელში ერთი სულად შევქმენი და მეორეში მუშაობდი, ხო? ავტორიზაცია კარგად ვიცი რა არის, აკრედიტაცია ძალიან კარგად ვიცი რა არის. როცა არის ხარვეზი, იქ არის რომ აძლევენ ხოლმე გამოსწორების დროს. რას ნიშნავს? ესე იგი წაართვა სასწავლებელს უფლება რომ ფუნქციონიროს. ხო შეიძლება შეჩერება თუნდაც თუ მართლა იყო იქ რამე ძიმე ხარვეზი მე სხვადასხვა ახლა წამოსვლის წინ უსმენდი ლილი ბეგიაშვილის საუბარს იურისტია რომელიც მუშაობს აგრარულ უნივერსიტეტში და იქ გავიგე რომ თურმე აქ არ არის ლაპარაკი შეჩერებაზე და უშუალოდ აქ არის შეწყვეტაზე წაართვეს აკრედიტაცია ის ავტორიზაცია ეს არ არის პოლიტიკური დევნა ვის შეუძლია თქვას რომ ეს არ არის პოლიტიკური დევნა და ძალიან მინდა გავიგო ეს არგუმენტები
და მე ვეკითხები იგივე ამ ქართულ ოცნებას, ეს შექმნეს რაღაც ხატი ნაციონალური უზრუნველობის შესახებ, ხო? მე და არც მე და არ გონია, ხო ვინმე თქვას, რომ ნაციონალური მოძრაობა იყო იდეალური მთავრობა და იქ შეცდომა, რა თქმა უნდა, არ იყო იდეალური, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი შეცდომა ხდებოდა. რა თქმა უნდა. მაგრამ ქართულმა ოცნებამ ხომ შექმნა ხატი რაღაც რის წინააღმდეგაც მე ამხედრა საზოგადოება, ხო? და თვითონ რითი განსხვავდებიან ამ ხატისაგან, რომელიც თვითონ შექმნეს. რას აკეთებენ? შეიძლება რომ უნივერსიტეტს წაართვა მუშაობის უფლება, როცა ზუსტად იცი რომ ამ ადამიანის ხელში და ამ ხელმძღვანელობის ხელში ის განვითარდება და იქცევა სერიოზულ, ერთ-ერთ სერიოზულ სასწავლო დაწესებულებად. და მხოლოდ იმიტომ, რომ არ მოგწევს კახა ბენთუკიძე, მე არ ვიცი სხვათაშორის მითხრა, მინდა გითხრათ ბატონ კახას, ესე პირადად არ შევხვედრი ვარ, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ამას? მხოლოდ ამიტომ ანგრევ უნივერსიტეტს. და რა ქვია ამას? დემოკრატია, თავისუფლება, სამართლის აღდგენა ქვია და ღირსების დაბრუნება ამას? მე არ ვიცი ეს რა. ვინ უკაცრავად? დიახ. რა ვიცი რა პასუხი უნდა გავცე ახლა ამას. მე ელისო მიყვარს ძალიან კაი გოგოა, მაგრამ ამ კითხვაში შინაარსს ვერ ვიგებ. რაში მდგომარეობს თანამშრომლობა, ახლა მითხარით, რანაირად ჩვენ თანამშრომლობთ. ჩვენ ნამდვილად ვცდილობთ, რომ თანამშრომლობთ. მე პირადად უამრავი პროექტი მაქვს წამოწყებული, ისეთი, სადაც საჭიროა სხვების ჩართვა. ხო? არის რაღაც შემთხვევები, როცა ერთვებიან, არის შემთხვევები, როცა არ ერთვებიან. ახლა არის ისეთი მძიმე თემები, რომელიც უნდა მომკლა, რომ განვასაჯარო, იმდენად სამარცხვინო არის რაღაცების განსაჯაროება. იმიტომ კი არა რომ მე არ მაწყობს ამის თქმა, არ ძალიან ასე რაღაც პოლიტიკურ ლოგიკით შეიძლება ძალიან მაწყობდეს, მაგრამ ზოგადად რომ ასეთი რაღაც ხდება, არის ეგეთი რაღაცები, რომ ვერ ვამბობ. იმდენად გაუგება რაღაცები ხდება, აი დაუშვათ, როცა არის საჭირო ელემენტარული თანამშრომლობა, მაშინ როდესაც არის ოკუპაციის დღე და რაღაც ერთი რაღაც გამიჯე გადასადგმელი. მე არ ვასახელებ თემას, არ ვასახელებ კონკრეტულ შემთხვევას, მაგრამ სრულიად გაუგებარი დამოკიდებულებები რიგ შემთხვევაში. ხო? ანუ მე არ ვიძახი რომ თანამშრომლობა შეუძლებელია, ჩვენ თანამშრომლობთ ზოგიერთ შემთხვევაში. მაგრამ არის ძალიან ბევრი ისეთი შემთხვევა, როდესაც ეს სრულიად გაუგებარი მიზეზების გამო ხდება ხოლმე შეუძლებელი. ყოფილა შემთხვევა, იცი თქვენ შემთხვევებიდან, თქვენ ყველაზე კარგად იცით, მე რაზე ვლაპარაკობ, ეს თემა ალბათ არ იცით, იმიტომ რომ არც არ მithქოს, მაგრამ დანარჩენები ხო იცით? გამოვდივარ და უშუალოდ გარეთ, ხო? თხოვნით მიმართავ რაღაც კონკრეტული საქმე შეისწავლონ კარგად, მანამ სანამ მიიღებენ უსამართლო გადაწყვეტილებას. ელემენტარული ძილობის ამბავია, რომ ელემენტარულად დამირეკო და მითხრა, რომ იცი რა, იმიტომ რომ მე არ გაურბივარ ამ ადამიანურ ურთიერთობებს. და ვერავინ ვერ მეტყვის მე, რომ მე ვცდილობ რამე ჩავშალო, ან რამე კარგი საქმეს ხელი შევუშალო, პირიქით. ძალიან ბევრი ჩემი ინიცირებული კარგი საქმე იშლება მათი მხრიდან. ეს არ არის თანამშრომლობა. თუმცა მე არ ვიცი ხა ალბათ თქვენ შეგიძლიათ კითხოთ სხვა გუბერნატორებს და ისინიც მოგიყვებიან იქ როგორ არის საქმე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენთან ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მოდელი შეიძლება იყოს ამ პრობლემების მიუხედავად თანამშრომლობისა გარკვეულ სფეროებში, გარკვეულ თემებთან დაკავშირებით. ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ალბათ, ასე ვარაუდობ მე, თუმცა არ დავიჩვენებ ნამდვილად. ვინა? არ ვიცი. კი, ვიცი ეს მეუნებით. სრულიად წარმოუდგენელი იყო ჩემთვის, რაც მან თქვა. მე მეორე დღეს უყურე ამ იმას ჩანაწერს, ვერ გავიგე რატო თქვა. და მე თქვენსავე ეთერში იყო ბატონი ზვიადი ხმალაძე და მან უპასუხა, რა თქვა ზვიადმა, ეს მართალია. რომელ დაპირისპირებაზეა ლაპარაკი? მე თუ დაუპირისპირდა ვინმეს კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, ხო? ეს არის, მან არ იცოდა საერთოდ რა უნდა ეთქვა და იფიქრა, რომ ალბათ ჯობია თქვა, რომ არსებობს დაპირისპირება. ამასაც გამოცდილება გჭირდება, რომ მიხვდე, რომ ჯობია არ თქვა ეს, თუ არ იცი. პირიქით, დიდი მადლობა თქვენ.